მისი ყველა სიმღერა ჰიტად იქცა. საზოგადოებაში ის დიდი სიყვარულით სარგებლობს. პატივს ცემენ მის შემოქმედებას. ძირითადად მამის, ბატონი ჯანსუღ ჩარკვიანის ლექსებზე შექმნილ სიმღერებს მღერის. მას ფილარმონიის წინ ვარსკვლავი გაუხსნეს. სხვა რაკურსის სტუმარი მამუკა ჩარკვიანი. ბატონო მამუკა, უღრმესი მადლობა, რომ მობრძანდით. მადლობა თქვენ. მაინტერესებს, როგორია 60 წლის მამუკა ჩარკვიანი? ყველაფერი ისევ ისეა, როგორც უნდა იყოს. მაგრამ მაინც ფიზიკური მდგომარეობა ჩემთვის ცოტა რთულია. ისე ყოფნა, მეუბნებიან ბიჭები, რომ შეუბერე, შენ შეგიძლია. მაგრამ ეგრე არ არის, ასაკი თავისა შვება. ძალიან მალე თქვენი იუბილე გამართება რუსთაველის თეატრში. 29 მაისს არის, ხომ? 29 მაისს. რა შეგრძნებაა? კარგია, როცა მოვლენ ახლობლები. თითქმის თქვენი სიმღერები ყველა ჰიტად იქცა. რას ნიშნავს თქვენთვის, რომ აი თქვენ ბრძანდებით ბატონი ჯანსუღ ჩარკვიანის შვილი? იყო პასუხისმგებლობა ეს თქვენთვის? როგორ არისო? მე მამასთან როგორი ურთიერთობებიც ჰქონდა, ეს ქვეყანა მიცის. კარგი მამა მყავდა, მე და ვაჟკაცი კაცი იყო ის. მე არ მქონდა უფლება, რომ თუ ვერ გავაკეთებდი, თავი უნდა მიმენებებია საერთოდ. დიახ. მაგრამ გამომივიდა. ტექსტები მამა გირჩევდათ ხოლმე თუ? არა, მამა საერთოდ შემხები წერტილი არ ხონია. მართლა? გარდა იმისა, რომ მოისმენდა ხოლმე რაღაცას, როცა გავაკეთებდი ახალ სიმღერას, ვასმენებდი პირველ რიგში. მოსწონდა? თქვენ წარმოიდგინეთ, სულ მეუნებოდა, რომ ამღერე ბიჭო ვინმეო. რატო? ფიქრობდა ალბათ, რო არ გამოუვიდეს. ნერვიულობდა. ჭუა და მარიგა, რომ თავში არა გივარდესო ახლა ბიჭო, თორე ქართულმა მსმენელმა ისეთი რამე იცო, აგიტაცებენ ხელით და გაგიშვებენ მეორე ზემოდან, სულ რიკი-რიკინით სამოხალ. როცა ალბათ იყავით, კრიზისული პერიოდი ჰქონდათ, თუ მოგდიოდათ მაშინ აი რაღაცა შემოქმედებითი მუზა? აბსოლუტურად არა. ერთი წელი მანძილზე მე არ მივკარები ვარ, არც გიტარა მიღია ხელში და არც ფორტეპიანოზე არ დამიკრავს ერთი წელი განმავლობაში. მე ნელა-ნელა მოვიდა. ძალიან მიხარია და წარმატებას გისურვებ. მე დარწმუნებული ვარ, რომ არაერთ სიმღერას აჩუქებთ ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა. არ ვიცი, მოკრძალებული თხოვნა მექნება, რომ ერთი სიმღერა ვაჩუქოთ. კი ბატონო. გარსია გიორგი. გრანადის ახლოს, წყაროსთან ახლოს, ბოშაქალები ავსებდნენ დოქებს, დათანმღეროდნენ ბოშურ სიმღერებს, ბოშურ სიმღერებს. როცა მოუკვდები ჩამატანეთ ჩემი გიტარა, როცა მოუკვდები მე დამარხეთ ფორთოხლის ბაღში, როცა მოუკვდები მე დამარხეთ ყველა ყვავილში, როცა მოუკვდები. გრანადის ახლოს, წყაროსთან ახლოს, ბოშაქალები ავსებდნენ დოქებს, დათანმღეროდნენ ბოშურ სიმღერებს, ბოშურ სიმღერებს. გრანადის ახლოს, დამზესთან ახლოს, მას ჰქონდა სახლი, პატარა სახლი, დაივანი ჰქონდა პატარა, დაივანზე ხარობდა ვარდი. ასე მღეროდნენ ბოშაქალები, ასეთი როდა თეთრი გიტარა, როგორც ქარები ტირიან ზამთარს, ტირიან ზამთარს. ცბიერებანი ჩვენი დროის დაიფერფლება, მხოლოდ ამ მხოლოდ უდაბნოა მარადიული, ოცნება მზეზე და ოცნაზე დაიფერფლება, მხოლოდ და მხოლოდ უდაბნოა მარადიული. ურიმი უგდე
მეგობარო ამდიცი ჩუმე იგი სავსია ტალღის ხმაური იგი სავსია ტალღის ხმაური და სინანული გრანადის ახლოს წყაროსთან ახლოს გოშაქალები ავსებდნენ დოქებს და თან მღეროდნენ ბოშურ სიმღერებს ბოშურ სიმღერებს გრანადის ახლოს დამზესთან ახლოს მას ჰქონდა სახლი პატარა სახლი დაივანი ჰქონდა პატარა დაივანზე ხარობდა ვარდი სიჩუმე მიწას ლოყით შეეხო ასე მღეროდნენ ბოშაქალები ასე ტიროდა თეთრი გიტარა და იმსხვრეოდა თაღირი ჟრაჟი ზესთან ახლოს მას ჰქონდა სახლი პატარა სახლი დაივანი ჰქონდა პატარა დაივანზე ხარობდა ვარდი ასე მღეროდნენ ბოშაქალები ასე ტიროდა თეთრი გიტარა ცებს ღამით მოზმანებულებს მოზმანებულებს უღრმესი მადლობა უღრმესი მადლობა მე აუცილებლად გეწვევით 29 მაის რუსთაველის თეატრში თქვენ საიუბილეო საღამოზე. წარმატებას გისურვებ და მე მიხარია რომ იყავით ჩემი სტუმარი. დაიხარეთ. დიდი მადლობა.